ადამიანები ხშირად ხდებიან სტრესულ სიტუაციაში. Stressi იგივე დაძაბულობა არღვევს პიროვნების სიმშვიდესა და წონასწორობას. Იგი დაავადებათა 90-10%-ის გამომწვევ მიზეზად შეიძლება იქცეს. Უხასიათობა, შრომის უნარის დაქვეითება, უძილობა, სექსუალური დარღვევა, მადის გაზრდა ან შემცირება, სუიციდური ფიქრები, გადაწყვეტილების მიღების უუნარობა, სევდიანობა. Მედიკოსები ამტკიცებენ, რომ თუკი ბოლო ორი კვირის მანძილზე ამ ჩამონათვალიდან რომელიმე ხუთს ავლენთ, თქვენ ძლიერი სტრესი გაქვთ. Ფსიქოლოგი ქეთი ბერიძე ფიქრობს, რომ სტრესი ადამიანს პრობლემის გადაჭრისკენ უბიძგებს, თუმცა რაღაც პერიოდის შემდეგ მას ორგანიზმზე დამანგრეველი ეფექტის მოხდენა შეუძლია. Მოქმედებს იმუნურ სისტემაზე, პირველ რიგში. Იმუნური სისტემა არის ის, რაც ორგანიზმს იცავს მავნე აგენტებისაგან. ეს არის ფაქტიურად ის დამცველი ჯარისკაცები, რომლებსაც სტრესი ანადგურებს და ორგანიზმს უკვე აღარ შესწევს ძალა ებრძოლოს მავნე აგენტებს და ორგანიზმი გაივლის სხვადასხვა ფაზას სტრესის დროს. Პირველი ეს არის განგაშის ფაზა, შემდეგ წინააღმდეგობის ფაზა, როცა ორგანიზმი უმკლავდება ამ სტრესორს, რომელიც გარემოდან შემოვიდა და მესამე ეს არის გამოფიტვის ფაზა, როცა ორგანიზმს უკვე აღარ შეუძლია ებრძოლოს და შესაძლებელია თუ არ მოხდა დროული ჩარევა, ეს ფატალურადაც კი დასრულდეს. ექსპერტ ონკოლოგი მემედ ჯინჭარაძე სტრესს, როგორც ონკოლოგიური დაავადებების ერთ-ერთ მთავარ მაპროვოცირებელ ფაქტორს განიხილავს. მისი თქმით, სტრესულ სიტუაციას ორგანიზმში არსებული კეთილთვისებიანი უჯრედების ავთვისებიანად გარდაქმნა შეუძლია. ადამიანში არსებული ის კიბოსინარე დაავადებები, რომელიც შესაძლებელია არ გადაგვარებულიყო კიბოში, ან და მისი გარკვეული განწყობა კიბოს მიმართ, რომელიც თავისუფლად შეიძლებოდა არ გადასულიყო ავთვისებიან სიმსივნეში, სტრესის ფონზე ხდება აღნიშნული კეთილთვისებიანი წარმოქმნის ან და მისი რაღაცა მიზეზის გადაგვარება ავთვისებიან სიმსივნეში. ფსიქონევროლოგი შორენა ვაშაძე აცხადებს, რომ სანამ პაციენტს მაღალი სტრესის პირობებში უწევს ცხოვრება, დაავადებების აღმოფხვრა შეუძლებელია. იგი მოქალაქეებს ურჩევს ძლიერ დაძაბულობას ისეთი პროცედურები დაუპირისპირონ, როგორიცაა ფიტნესი, მასაჟი, ხელოვნების რომელიმე მიმდინარეობა ან მეგობრებთან ურთიერთობა. სტრესთან ერთ და იგივე გამაღიზიანებელთან შესაძლებელია სხვადასხვა ადამიანებს ჰქონდეს სხვადასხვა რეაქცია. პირველი, ეს არის დეზაქტუალიზაცია პრობლემის, რასაკვირველია განმარტოთ და მასში ძალიან დიდი როლი აქვს, რასაკვირველია ხელოვნება, სიმღერას, არტ თერაპია სწორედ ერთ-ერთი უძლიერესი მეთოდია ამ სტრესული სიტუაციებიდან თავის დასაღწევად. სპორტს, თქვათ, სხვადასხვა ფსიქოთერაპია ინსტრუმენტალური ან სიტყვით და რასაკვირველია საჭიროების შემთხვევაში მედიკამენტოზური მკურნალობა. ჯანდათვის მსოფლიო ორგანიზაციის ჯანმოს ინფორმაციით 2020 წლისთვის დეპრესიული სინდრომი დაავადებათა შორის პირველ ადგილს დაიკავებს. მედიკოსების შეფასებით დეპრესიულ სინდრომს სტრესი განაპირობებს.